ძალიან მნიშვნელოვანი და ხალხისთვის საყვარელი სასიხარულო ინფრასტრუქტურა აღშენით და გავხსენით იმისთვის, რომ ყველა სერვისი, რასაც სახელმწიფო ადგილზე გასცემს, იყოს ერთ ადგილას თავმოყრილი და ერთი ფანჯრის პრინციპით საზოგადოებრივ ცენტრში ქობულეთელებმა მიიღონ ყველაფერი ის, რაც ჭირდებათ, იქნება კერძო სექტორიდან, იქნება იუსტიციიდან თუ სხვა სამინისტროებიდან მისაღები სერვისები. მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს, რომ ადგილზე ქონდეთ მოქალაქეებს სტომა ყველა სახელმწიფო საჯარო სერვისზე და ეს იქნება ერთი ფანჯრის პრინციპის საფუძველზე ყველა ის მნიშვნელოვანი მომსახურება, რომელიც საჭირო არის ჩვენი მოქალაქეებისთვის ადგილზე. ასევე ქობულეთში და ქედა ხულოში ჩვენ ძალიან მალე გვექნება ანალოგიური ცენტრები.